საზოგადოება ახსენე თქვენ. მე ცოტა გულდაწყვეტილი ვარ, რაზე იცით, კაცო. ესე იგი, ეს ნაცების წინააღმდე ვინც იბრძოდა ხალხი 2012 წლამდე, ყველა ჩაგწიეს, ჩაგწიხლეს, ჩაგვაჩოჩეს და ასპარეზი მისცემ ამპორტირებულ ნაცებს. ამ დროს ჩვენ ვიბრძოდით მათ წინააღმდეგ. ეხლა ვინც კი, ესე იგი, ამ პლატფორმაზე, კონსერვატიულ პლატფორმაზე, მართლა აი ამათ შუბლით დავეტაკეთ, ვიბრძოდით ამ ყველაფერს, ეხლა ჩნდება ახალი კონსერვატიული რაღაცა მიმდინარეობები, რომლებსაც არც მხარდაჭერა არ აქვთ იმ ადამიანებს, არც ავტორიტეტი არ აქვთ და ეხლა ხდება ჩვენი რაღაცა ჩაწიხვლა მორიგჯერ. იმიტომ რომ ეს რა ჩაწიხვლა როგორ ხდება, ეხლა მედია საშუალებებში რო არ გამოგაჩენენ, ყველა სახელისუფლებო მედია საშუალება რო გადაკეტილი გაქვს, მარტო ალტიფოზე რო გამოხვალდა რაღაც ну ჩვენ телекомпанияზე გამოხვალ და რაღაცა კიდე შეიძლება 1-2 იყოს რაღაცა, ხო? ეს არის მიდგომა, სწორი? აი, რა შეცდომაც გაიმეორეთ 2012-ში, ეხლაც იგივეს რატო აკეთეთ? მიეცით ასპარეზი იმ ხალხს, რომლებიც მართლა ამ ფრონტზე არიან და ისეთი რაღაცა საზოგადოებისათვის მიუღებელი ხალხი რო არის, მთელი საქართველო რო აგინებს. ისეთ ხალხზე რატო აკეთებთ არჩევას, მაინტერესებს? კონსერვატიული იმებს ირქმევს ხალხი, რომლებსაც ერთი სიტყვა არ მოუღიათ ქართული მიწების გასხვისებაზე. ერთი სიტყვა არ მოუღიათ და არც გამოცდურად არ გამოუთქვიათ პროტესტი. მე არ ვიცი ხლა იმაში ლოგიში თუ ლაპარაკობდნენ ძილში იმას, რომ არ უნდა იყოს ეს LGBT გაყიდება, არ ვიცი, არც იმაზე ხმა არ მოგიღიათ. არ მოგიღიათ ეკლესიის იმაზე და ეხლა ესე იგი ვიღარ აი ამ ესე იგი მოტანილი რაღაცა რაც არის დღე, ეხლა გაუჩნდა ყველას ასპარეზი, რომ ეს რა ქვია რაღაცა ჭამამა შემოწერო არტო და ეს აი ამ საზოგადოება, ეს საზოგადოება ვერაფერს ვერ იზნებს, აი ესეთი ძალა ჩეკმილი საზოგადოება.